მე ვარ აკაკი საღინაძე და მე ვარ სამოქალაქო აქტივისტი. ჩემი სამოქალაქო აქტივისტში ჩართულობა დაიწყო ღრმა ბავშვობიდან. პირველად როდესაც სკოლაში დაიბადა ესეთი წუხილი, რომ ერთ-ერთი მასწავლებელი გადადიოდა ყოველგვარ წესრიგს და ბავშვებზე ძალადობდა. მე ახლა გავაანალიზე, რომ ეს არის აქტივიზმი, როცა ამაზე ხმას აიმაღლებ, გააპროტესტებ, შეხვალ წინააღმდეგობაში. თუმცა აი, რასაც მასმედია, რასაც სამოქალაქო საზოგადოება აქტივისტს ეძახის, ესეც ასევე ბავშვობიდან დავიწყე. ვიყავი 15-16 წლის, როცა ჩემს ირგვლივ საზოგადოებას უთხარი, რომ მე ვარ ფემინისტი და ეს დამებნეველი იყო. მაშინ იგონათ, რომ კაცი ფემინისტი არ არსებობდა. ფემინისტი არის ადამიანი, რომელიც იბრძვის ქალთა იმ უფლების დაცვისათვის, რომლის აზრი არის ის, რომ ქალები და კაცები არიან თანასწორები. და ამ სიტყვას მე სხვადასხვა აქციაზე ვამბობდი, სხვადასხვა ინტერვიუს დროს ვაჟღერებდი, წერდი, ვავრცელებდი სოციალურ ქსელში. ჩემი ეს პასუხი თუ სხვადასხვა პასუხები, რომელსაც აქტივისტურ ღონისძიებებად გარდავქმნი, ან გარდავქმნით, ერთი ძალიან დიდი საერთო აქვს, მიუხედავად იმისა, რომ წუხილები და თემები განსხვავებულია. ყველაფერი ეს არის არაძალადობრივი. როდესაც რუსული ბორში პრორუსებისთვის მომამზადე და ერთ-ერთ პრორუსული იდეის პარტიის შეკრებილ ღონისძიებას, რომელიც ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე იყო, იქ მე ეს გამოვიტანე, გავამზადე, დავდე და საბოლოოდ ფიქრობ, რომ ისინიც კი კმაყოფილები იყვნენ, რომ საზოგადოებამ მათ მიმართ წინააღმდეგობა აი ამ ფორმით გამოხატა. ჩვენი მთავარი იარაღი არის არაძალადობრიობა. ამ ყველაფერს აი სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რასაც ქვია 100%-იანი გააზრება. გავიაზრე მხოლოდ მაშინ, როდესაც მე თვითონვე გავხდი ძალადობის ადრესატი. მოვიდნენ და რუსულ კანონს როდესაც ვაპროტესტებდით, შუალედურ საღამოს ერთ-ერთ ღამეს, თუ დილას გამთენისას, მე არც კი მომიკითხავს, ვინ გააკეთა ეს. ადნენ და ჩემს საცხოვრებელ სახლში, სადაც მე ვცხოვრობდი, ჭიშკარზე გააკეთეს წარწერა, რომ მე ვარ დავალების შემსრულებელი ნაცი ჯაშუში. დავებნეველი რა თქმა უნდა იყო, თუმცა ამას მე არ შეუშინები ვარ, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ მე არც დავალებებს ვასრულებ, მე არც რომელიმე კონკრეტული პარტიის ინტერესებს ვატარებ, თუმცა ეს უკანასკნელი არც ერთ ვარიანტში ჩემთვის პრობლემა არ არის. მაგრამ ის, რომ მე ჯაშუშობას მაბრალებენ, რაც მე არა ვარ, არც მაშინ ყოფილვარ, არც დღეს ვარ და ეს ჩემი გააზრებული გადაწყვეტილება, რომ არც არ ვიქნები და ასევე განუმარტავ ხალხს იმას, რომ არ ნიშნავს აქტივისტობა ვინმეს დავალების შესრულებას, იმიტომ რომ აქტივისტობა ეს პროფესიაც კი არ არის, რა თქმა უნდა გადავღებეთ. და ამის შემდეგ ქუჩაში მე ბავშვები განსაკუთრებით მესალმებიან, როგორც გამარჯობა ბარო ევროპული ჭიშკარი. იმიტომ რომ ის ევროკავშირის დროშები იყო იმ მეტამორფოზის ნაწილი, რომელიც მე განვიცადე. მე მივხვდი, რომ უბრალოდ გადახატვამ შეიძლება ბევრად უფრო მძაფრი და ძლიერი პასუხი გასცეს, ვიდრე იმან, რომ ან თუნდაც დაითრგუნო, ან უარესი, ბევრად უარესი რამის ქვა შემიძლია, შემდეგ გადაწყვიტა, რომ მათზე იძალადო. ეს ბევრად უარესი, იმიტომ არის, რომ ეს არა ერთი ნაბიჯით უკან, არამედ ორი ნაბიჯით უკან ქხევს. ძალადობაზე კი ერთი ესეთი აზრი მაქვს, რომ მისი ადგილი არის მხოლოდ ან ომში, ან კიდე ტატანზე. სხვა შემთხვევაში ძალადობას გამართება არ აქვს. ცენზურა, ეს არის ძალადობა, ოღონ სისტემური. ჩემი ჭიშკრის გადაღება ვერანაირად სისტემური ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ მეორე დღეს არ დავიძინებდი, დაველოდებოდი ვინ ღებავდა და მეორე დღეს ვეღარ შემიღებავდნენ. მაგრამ ცენზურა არის სისტემური რამ. ეს არის მედიაზე ძალადობა, რაც შესაბამისად ნიშნავს სამოქალაქო საზოგადოებაზე და უბრალო მოქალაქეებს, აი იმ დივანში მყოფ ადამიანებზე ძალადობას.